მე ვფიქრობ, რომ ეს განცხადება, რაც ჩვენ მოვისმინეთ ევროკავშირისგან, რაც არის ოფიციალური პოზიცია ევროკავშირის, ეს მოსალოდნელი იყო, გამომდინარე იქიდან, რომ ევროკავშირში გაწევრიანების აუცილებელი და ფუნდამენტური პირობა არის ცალსახა პროგრესი მართსაჯულების რეფორმის განხორციელებისაკენ. ჩვენთვის ეს არ არის სიახლე. 8 ნოემბრის ანგარიში ეს ძალიან ცალსახად არის წარმოჩენილი, რომ საქართველოს სჭირდება პროგრესი ამ მიმართულებით, როგორც კანონპროექტის ინიციირების მხრივ, ასევე განვითარების და იმპლემენტაციის მიმართულებით. ამ შემთხვევაში საუბარი და რაც ერთგვარი პრობლემური საკითხი, როგორც ჩვენ ხედავთ, ეს არის ვეტინგის პროცედურა, მაგრამ ჩვენ ვიცით, ლუკა, რომ ეს ვეტინგის პროცედურა არ არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოსთვის გამონაკლისი სახით მიღებული გადაწყვეტილება. დასავლეთ ბალკანეთის რამდენიმე ქვეყანამ სწორედ ეს გზაი არის, მაგალითად ალბანეთი შეგვიძლია მოვიყვანოთ ამის მაგალითად. ამ რეფორმამ ალბანეთის მაგალითზე, მათ შორის კოსოვოს მაგალითზეც ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოიტანა და დადებით ცვლილებები მოიტანა ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუკი ხელისუფლებაში არსებობს ცალსახა გაწყვეტილება, რომ ვეტინგის პროცედურა იქნება შეუსაბამო საქართველოს შიდა კონსტიტუციური მოწყობისთვის ან თუნდაც ინსტიტუციური განვითარებისკენ, მაშინ ეს ცალსახა ქნოყოფილი იყო კომუნიკაციის საგანი ევროკავშირის როგორც ლიდერებთან, ასევე ბიუროკრატებთან და ზოგადად გაწყვეტილების მიღებირებთან, რადგანაც მე მინდა ძალიან გარკვევით თქვა, რომ თუკი ამ მიმართულებით არ მოხდება პროგრესი, აი ამ მოცემულობით საქართველო ვერ შეძლებს სამწუხაროდ მოლაპარაკებების დაწყებას, იმიტომ რომ ევროკავშირის ახალი მეთოდოლოგიაც, რომელიც რამდენიმე წლის წინ იქნა მიღებული თქვენ მოგახსენებათ, გარკვევით მიუთითებს იმ ფაქტს, რომ თუკი მართსაჯულების მიმართულებით იქნება რეგრესი, მაშინ ყველა სხვა სფეროს მიმართულებით თუ რა პროგრესი იქნება მიღწეული, ის ამ შემთხვევაში შეჩერდება და კანდიდატი ქვეყანა ვერ შეძლებს შემდგომ ეტაპზე გადასვლას. იციან ხელისუფლების წარმომადგენლებაც, ხომ? ქართულ ოცნებაში ძალიან კარგად იციან, როგორ მოხდება ეს პროცესი, რა გავლენას მოახდენს მართსაჯულების რეფორმაზე უარი ზოგადად აი საქართველოს პროგრესზე. მაშინ რატომ არის აი ესეთი დავარქვათ გაჯიუტება, ეს რაღაც თითქოს პრინციპული პოზიცია და დეзинფორმაციის გავრცელება, რომ თითქოს ეს სისტემა ამ შემთხვევაში საუბარი არის კეთილსინდისიერების შემოწმებაზე, რაღაცნაირად ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას. ჩემთვის ერთგვარად მინდა აღნიშნო, რომ გაურკვეველია მართლა სიმართლე გითხრათ ეს პოზიცია, იმიტომ რომ ეს ჩვენ ვიცით უკვე რამდენიმე თვეა, რომ საქართველოს ეს პირობა უდევს. ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ოფიციალურად 8 ნოემბრის გაწოდება, ეს იყო რა თქმა უნდა მოლაპარაკებების საგანის ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე, გულისხმობ წინა წელს და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ერთგვარად გასათვითრებელია ის პოზიცია, რომ თითქოს ეხლა აღმოჩნდა პრობლემური ვეტინგის პროცედურა, მაშინ როდესაც როგორც უკვე აღნიშნე, ეს საგანი იყო მოლაპარაკების საგანი ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე. ამიტომ სასწრაფოდ უნდა იქნას გამოსავალი მოციებული, რადგანაც ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პერიოდი დგას ევროკავშირის გაფართოების მიმართულებით. საქართველომ ისტორიულად დიდ ნაბიჯს მიაღწია, ჩვენ ვართ უკვე კანდიდატი ქვეყანა, რაც ითვალისწინებს იმას, რომ უფრო მეტი პასუხისგებლობა მოგვეთხოვება ამავე დროს მართსაჯულების პროგრესის მიმართულებით. და მინდა აღნიშნო, ლუკა, რომ ახლახანს ევროკომისიამ გამოაქვეყნა რამდენიმე მნიშვნელოვანი გაწოდება და ერთ-ერთი მათგანი უკავშირდება იმას, რომ სპეციალური ანგარიშები იქნება წარდგენილი კანდიდატი ქვეყნების მიმართ და ეს ანგარიშები მოიცავს სწორედ მართსაჯულების ირგვლივ განვითარებული პროგრესის შეფასებას. ეს ანგარიშები ამ ეტაპზე მხოლოდ ჯერჯერობით ეხება 27 ქვეყანას ევროკავშირის წევრს, მაგრამ სწორედაც რომ გაფართოების კალათაში არსებული ეს ქვეყნები, რომელიც მათ შორის საქართველო, მიიღება გაწოდება, რომ ჩვენ მიმართაც მოხდეს ამ ანგარიშების საქართველო. კანონის უზენაესობის შესახებ ანგარიშს გულისხმობთ. დიახ. კაბინეტთან აი ხელისუფლება ევროკავშირის არა მხოლოდ ჩვენ სუვერენიტეტში ჩარევაში, არამედ იმაშიც ადანაშაულებს, რომ ჩაგრავს და პარლამენტის თავმჯდომარემ ამის მტკიცებულება დაასახელა ის, რომ ბლოკმა ბოსნია-ჰერცეგოვინასთან დაიწყო მოლაპარაკებები, გახსნა ეს პროცესი. აი თქვენი აზრით რა მიზანს ემსახურება ზოგადად ეს რიტორიკა და აი რას მოგვიტანს ჩვენ როგორც ქვეყანას ევროინტეგრაციის გზაზე? როგორ იქნება ეს რიტორიკა აღქმული ბრიუსელში?
მე ვფიქრობ რომ ეს რიტორიკა არის პრინციპში არაკონსტრუქციული ლუკა იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვადარებთ იმ ქვეყნებს რომლებიც რეალურად შედარება არ შეიძლება ამ შემთხვევაში ბოსნია ჰერცეგოვინის მაგალითი არის სხვა შემთხვევა დასავლეთ ბალკანეთის რეგიონის ქვეყანა რომელსაც ძალიან განსაკუთრებული ინსტიტუციური და პოლიტიკური მოწყობა აქვს და ისინი ქვეყანა როგორც ბოსნია ჰერცეგოვინა უკვე 15 წლის მანძილზე ულდება ევროკავშირში გაფართოების მიმართულებით პროგრესს და ბოსნია ჰერცეგოვინამ ერთი წლით ადრე მიიღო სწორედ კანდიდატის სტატუსი საქართველოსთან განსხვავებით შესაბამისად ჩვენთვის და ხელისუფლებისთვის ძალიან მარტივად უნდა იყოს გასაგები და ცნობილი რომ საქართველოს პროგრესი დამოკიდებულია ამავე დროს არა რა თქმა უნდა შიდა რეფორმებზე მაგრამ ეს არის დროის ფაქტორი განსაკუთრებით აღსანიშნავი იმიტომ რომ ჩვენთვის პროგრესი შემდგომი ანგარიშის რომელიც აღნიშნავს ჩვენს შიდა რეფორმების მიმოხილვას დაგეგმილი არის უახლოეს ევროპარლამენტის არჩევნების შემდგომ და შესაბამისად რამდენიმე თვე არის დარჩენილი საქართველოსთვის რომ შეძლოს ერთგვარი დაწევა აი ამ 9 ნაბიჯის შესრულების მიმართულებით ასე რომ მე ვფიქრობ რომ ეს რიტორიკა რო თითქოს რიტორიკა რო ჩვენ გამოვიდეთ ხარპის როლში რომ ევროკავშირს დავაბრალოთ ასე თქვა წინსვლის არარსებობა არ არის სწორი და საქართველოსთვის ეს იქნება ხელშემშრელი ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ასე ვთქვათ თანამშრომლობა, კოლაბორაცია ევროკავშირთან და სწორედ ურთიერთგაგებას დაფუძნებული ურთიერთობები, რომლებიც რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. აი სხვა ქვეყნებში მიმდინარე რეფორმების გარდა ევროკავშირი მუშაობს შიდა ცვლილებებზეც ევროკომისიის მიღებულ ბოლო დოკუმენტში წერია რომ ბლოკიც უნდა მოემზადოს ახალი წევრებისათვის და რომ ევროკავშირში გაწევრიანება შეიძლება არა ერთბაშად, არამედ თანდათანობით მოხდეს. მაგალითად, გამოყენებული არის ასეთი ფორმულირება სექტორული ინტეგრაციის გზა. აი როგორ უნდა გავიგოთ ეს გზავნილი განსაკუთრებით საქართველოს შემთხვევაში? თქვენ როგორ წაიკითხეთ ეს ჩანაწერი ამ დოკუმენტიდან? ეს არის საინტერესო ჩანაწერი, იმიტომ რომ ეს მიუთითებს პრინციპში უკა რომ უახლოეს წლების მანძილზე ჩვენ დავველოდოთ ევროკავშირის გაფართოების განსაკუთრებულ გეგმას და ეს გეგმა უკავშირდება როგორც თქვენ აღნიშნეთ ერთის მხრივ ევროკავშირში და რეფორმების გაძლიერებას და შიდა რეფორმების გაძლიერება ამ შემთხვევაში ფოლაშორის უკავშირდება ჩვენს რაც ჩვენ ვისაუბრეთ მათ შორის კანონის უზენაესობის გამტკიცებას ამავე დროს შიდა ევროკავშირის 27 წევრ ქვეყანაში შესაძლებელი ეს ევროკავშირისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება რომ კანდიდატი წევრი ქვეყნები და იყვნენ სათანადოდ მზად კანონის უზენაესობის კონსოლიდაციის მხრივ რომ მათ შეძლონ პროგრესი ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე ამავე დროს სხვა რეფორმები რაც მნიშვნელოვანი ევროკავშირში არის ერთგვარი ინსტიტუციური რეფორმები იმიტომ რომ გაფართოება რეალურად გახდა ძალიან ხელშესახები მოვლენა ევროკავშირმა გაანალიზა ის რომ უახლოეს 10 წლებში ის უნდა იყოს რომ გაფართოვდეს, მაგრამ აუცილებელია ინსტიტუციური რეფორმა, რაც გულისხმობს ევროკავშირში საბჭოში გაწოლების მიღების პროცედურების ასე ვთქვათ გადახედვას და ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა კომ შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ თავარი რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის სწორედ ეწოდებული სექტორიალური ინტეგრაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ კანდიდატ ქვეყნებს ექნება შესაძლებლობა რომ ევროკავშირის ბაზარზე კონდეთ მათ წვდომა, თუნდაც ეს იქნება არა მხოლოდ სტომა ბაზარზე, არამედ იქნება ვთქვათ შესაძლებლობა იქნება ქვეყნებს რომ მათ კონდეთ ესე იგი გაწოლების მიღების პროცესში ჩართულობისა, რაც გულისხმობს დამოუკიდებელი სტატუსის მინიჭებას ევროკავშირის თუნდაც ევროპარლამენტის სესიებზე, მათ შორის ევროკავშირის საბჭოს სესიებზე, სხვადასხვა კონფიგურაციაში არის ეს ხდომები, როგორც იცით, მაგალითად საგარეო მიმართულებით, ეკონომიკის მიმართულებით, მაგალითად საუბარია იმაზე რომ ის ქვეყნები, რომლებიც მათ აქვს ძალიან მაღალი შესაბამისობა საგარეო პოლიტიკის დაახლოების, მაგალითად მონტენეგრო ავიღოთ, სამწუხაროდ საქართველო ამ ხრივ ჩამორჩება, რომ მონტენეგროს საგარეო საქმეთა მინისტრი დაპატიჟებული იქნას საბჭოს, ევროკავშირის საბჭოს სხდომებზე. ასე რომ ეს თანდათანობითი ინტეგრაცია უფრო პოპულარული ხდება, რაც გულისხმობს, რომ სექტორებში მოხდება მეტი ინვესტიცია და ესე ვთქვათ ქვეყანას ექნება პრინციპში ფუნქცია
ინტენსიური წდომა ევროკავშირთან. და კაბონოთეონა, ბოლოს მინდა გითხოთ პერსონალური სიახლის შესახებ. თქვენ ბელგიის ფედერალური პარლამენტის კანდიდატი გახდით. გვითხარით გეგმების შესახებ, რადგან გაფართოების პოლიტიკაში ძალიან აქტიურად ხართ ჩართული როგორც ექსპერტი. იქნება თუ არა ეს მიმართულება ისევ პრიორიტეტული თქვენთვის, როგორც ხვდები, პირველი ქართველი იქნებით, ვინც ბელგიის ფედერალურ პარლამენტში დაიკავებს თანამდებობას. დიდი მადლობა ლუკა ამ სიახლის გაცნობისთვის ჩვენი მაყურებლისთვის. ეს არის ნამდვილად დიდი პატივი ჩემთვის რომ წარმოვადგინო არამხოლოდ ბელგია არამედ პირველ რიგში საქართველო, იმიტომ რომ არჩევა კოლეგებად და მომავალ ამომრჩევლებად იცის რომ ჩემთვის პრიორიტეტი არის ევროკავშირის გაფართოებაზე მუშაობა, ჩვენი საქართველოს ინტერესების, ჩვენი დიასპორის მარჩორის წარმოჩენა და ადვოკატირება, ასე რომ მე ვფიქრობ რომ და იმედი მაქვს რომ შევძლებ აი ამ ასკოც ამ დიდი პატივის სათანადოდ ტარებას. არჩევნები ჩატარდება 9 ივნის, ეს იმავე დღეს რაც როგორც იმართება ევროპარლამენტის არჩევნები და მოგახსენებათ რომ ბელგიას მნიშვნელოვანი როლი აქვს ევროკავშირის შიდა როგორც გაწოლების მიღების პროცესში, ამავე დროს საგარეო პოლიტიკაში და მე დიდი იმედი მაქვს რომ ჩემი მცირე რესურსებით შევძლებ საქართველოს ევროკავშირის საქართველოს ბელგიის ურთიერთობების აღმავებას და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის მხარდაჭერას კიდევ უფრო სხვა ტრიბუნებიდან.